მოგესალმებით მეგობრებო. აბა წინა ვიდეოზე პასუხი გაინტერესებდათ, მაგრამ გათამაშება აღარ იქნება, რადგან მე ვიდეოს ვახსენე. მგონი ვახსენე ეგეც, არ მახსოვს კარგად, რომ მარტო ერთ დღეში გავათამაშებდი თუ ერთ დღეში ავიდოდა ვიდეო 10 ლაიქზე, 7 ლაიქზე, ერთი 10-ზე, მეორე 7-ზე. გათამაშებები აღარ იქნება. ეგ უკვე გადავწყვიტე და გავცვალე უკვე ყველაფერი და აი ესეთი კაი ფლუიდები მაქვს ეხლა. მაგამდე მქონდა შეჭმული ვიდეოს რო ვიღებ, მგონი ბუდა თუ ვენომი, მოკლედ ვენომი მქონდა შეჭმული, შემდეგ ამის შემდეგ შევჭამე ვენომი. ძალიან კაი ფლუიდი, ძალიან კაი ფლუიდია ვენომი, გირჩევთ თუ გაქვთ დაიათოთ, აი რა ძალიან მაგარი ფლუიდია. გაზის კონტროლი მაქვს და ძალიან კაია და ეს სპირიტი დავაგდე ერთი კოდით on luck, მაგრამ არა მგონია ის კოდი თუ იმუშავებს ეხა, იმიტომ რომ რავი რატო არ იმუშავებს, არა მგონია, მაგრამ თქვენ დამიწერეთ კოდები და მე აუცილებლად გამოვცდი კოდს. ეხლა რამე ასეთ კოდს ჩავწერ. კაი. ნახოთ, იქნება რამე კაი დავარდეს. ეს არ მომცემს და აგდე. ოპა! ჰაჰა, რა გიკუნა, აბა, ჰაკერი, ეს ჰაკერია, ჰაკერია. ფალქონი. შენ არ დაგიგდებ ამას დაუგდებ. მოდი ძმა დაგიგდო. სიდ ხარ? აუ, ამან აიღო. კაი, არა უშავს. არა უშავს ფალქონი იქნება, აი კიცუნე და ფალქონი არ იქნება. და მე თქვა რომ აუცილებლად დაწერეთ კოდები და აუცილებლად კიდევ შემდეგ ვიდეოში გაჩვენებთ თუ როგორ გადავიდეთ მესამე სიაზე. აი ეხლა ვალ 1498 ლეველზე და ვეჭველი დავდო ორივე ვიდეოს. და ყველაზე მაგარი ალბათ ის იქნება მესამე სიაზე რომ გადავალ ჩემი აზრით. აქ სულ გადმოვალ, იმიტომ რომ ძალიან მომენატრება ეს ადგილი, ძალიან მიყვარს ეხლაც და რავი, აბა.